გამარჯობა. მოკლედ ძალიან დიდი ხანია მინდა საფეხბურთო ჩელენჯის გადაღება და ამ პერიოდის გამო განსაკუთრებით ძალიან გაჭირდა სტადიონები. ქალაქში სტადიონი ვერ ვიშოვე, პლეოს ვერც მოთამაშე და სტუმარი ვიშოვე და რაღაცა მაქსიმალურად ვეცადე რომ რაღაცა გამოსულიყო და საბოლოო ჯამში შერჩა დინამო და ჩაკვეტაძე და მე მგონი წავა რა. გაუმარჯოს. მოკლედ ესეთი ამბავია, დღეს ვიღებთ ჩელენჯს. გვაქვს ორი კარი, ერთი დიდი, რა თქმა უნდა, ჩემთვის, იმიტომ რომ ნუბი ვარ და მეორე პატარა ჩაკვესთვის, იმიტომ რომ პროა და ძალიან მარტივად შეუბერავთ კარებში ბურთებს. მანამდე კი აუცილებლად არ დაგავიწყეთ YouTube არქის გამოწერა, შეგიძლიათ ჩაიცვირთ დაბლა, დააჭიროთ subscribe ღილაკს, გააქტიროთ ზარის ღილაკი და ვიყუროთ. მოკლედ მიუახლოვდეთ ბურთებს, მოემზადოთ. გიოს საკმაოდ ისეთ პატარა კარი აქვს, დიდი გამოწვევის წინაშია, ჩემს განსხვავებით. სხვათა შორის არ მაქვს გამოცდილება ფეხბურთში, ძალიან ბევრჯერ ამოფომი ამას და რავი, იმედია ძალიან არ დავიჩაგრები. არა, უფრო დიდი შანსი აქვს, რომ დაიმარჯოს შენ. დიდი, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გიო რამდენიმე ფინს მასწავლის, მანამდე სანამ ესე ვთქვათ, დავიწყეთ ჩელენჯს და მანამდე სხვათა შორის არ დაგავიწყეთ გიოს ინსტაგრამი, შეგიძლია დააფოლოვოთ და ადენოთ თვალყურს. ეხა კი დავიწყოთ. გიო, რა არის ეხა ყველაზე ესეთი, რა ვიცი, მარტივი ფინტი, რაც შეიძლება ისწავლოს ადამიანმა და აი მარტივი და ჩემი ყველაზე საყვარელი ფინტია და ხშირად ვყენებ ხოლმე თამაშის დროს. ხო, აბა. ძალიან მარტივია ის, მიდიხარ მეტოქე, წი. ხო. ატარებ. თომაკეთ მიგავ მოძრაობასაც შეიძლება. მე მინახავს, ვაფშე რა მარტივი. შეგაკ და ურტყავ რა, აი ხელი უკვე რჩება იქ. მიდიხარ. მე ვითომ ურტყავ აქეთ. არა, არა, არა. მიდიხარ, ატარებ. აა, ოკეი. ვითომ აქეთ მიდიხარ და მერე შეგაკ. და გადიხარ. ოკეი. იცი რა მაინტერესებს? აი ის ფინტი ყოველას რო ძალიან მოეწონა და რაღაცა ძალიან პოპულარული იყო. აა, როგორ ხდება ზოგადად ფეხბურთიდან წინასწარ დაგეგმილი გაქვს ეს დღეს უნდა გამოვიყენო ან თუ უბრალოდ უცებ ინსპირაცია მომდის? არა, უცბად აი მომენტში გაფიქრდება წამის მიასედებში წვით. ან ბურთი როდესაც პროსტა გადაწყვეტე რომ ეს კი არა, უცბად რომ ისე მოდიოდა რა, რაღაც არაკომფორტულად იყო და რაღაც კომფორტულად უნდა მიიღო და ის სხვა შანსი არ მქონდა. არა და მე პირიქით მეგონა, მე მეგონა რომ კომფორტულად რომ მოდის ძალიან მაშინ გაქვს იმის ფიქრის დრო რომ რაღაცა გაიგილეთ და ის პირიქით. ვა, ძალიან კარგია. იმის მერე გამოგიტენებია? თამაშებში ესე. აა, არა, არა. და მანამდე თუ გამოგიყენე, ანუ გავარჯიშები გქონდა, ტესტილი გქონდა? ანუ ფრისტაილი იყო. ეჰ, მომიჩი კი. ძალიან მაგარია. ფრისტაილი ძალიან მაგარია. ძალიან ხშირად გინახავს, მოკლედ, ბურთს როგორ უძვენ ფეხებში მოწინააღმდეგეს რა. და მოდი პატარა მივაჩელენჯოთ. შენ ეცადე რომ გამიძვრინო დირკა. მე ვეცდები რომ არ გამიძვრეს. ვიცი რომ ეხა დიხანს ვერ გავხაჩავ, მაგრამ მაინც. აი, გადავჭი. პირველ ინსტაგრამა გადავდი. აი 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 ჩანაფიქრი ქონდა უფლური მე გვაქვს ესეთი არქი ჯიდი სკვადი სადაც მეგობრების ერთად გართობის ვიდეოებს ვდებთ ხოლმე ძალიან ხშირად რა ეხაც ვიღებთ ახლა ბევრი ვიდეო ვიდება ხოდა ერთი ჩელენჯი იყო, გავედით მე და ბავშვები და ქუჩაში რენდომ ტიპებს აჩერებდით, ბურთს ვაძლევდით და ვეუბნებოდით, რამდენსაც აკეთებთ ხო, იმდენ ლარს მოიგებთ ხო და ვაძლევდით რა. ხო და შენ როგორ ხარ მაგამ ბავში, რამდენ ბევრს კენწლი, რამდენ კენწლი? აა, ბოლო პერიოდში არ მიცია და ბავშვობაში 4000-ამდე ავდიოდი. 4000-ამდე? კი, კი. ვახ, როგორ გაგვიმართლა იქ რო არ შევხდი შენ სპორტის სასახლესთან უძრაოდით და მან დარიარო. ვა, ძალიან მაგარია. კაი, მაშინ მაგ ჩელენჯს არ შემოხავაზებ, ხარო აკვენცლოთ ხო და რომელი უფრო მესაკენცლეს ხო და დავიწყოთ კარში დავიწყოთ რა. მოკლედ, როგორც თქვით, ძალები რო დაგვებალანსებინა, ეხა სად ჩემი ძალა რამოსაყანია ფეხბურთში. იოსთან, ამიტომ აი ესე კარებში გადავწყვეტეთ რომ რაღაცნაირად გვეცადა დაბალანსება და ნახოთ რა მოხდება. არა, რთული არის ნამდვილად, ხო? მე გამირთულეთ მე ძალა. ძალიან გამირთულეთ. ხო, მაგრამ თან ქარიგურთულოს ამ ყველაფერს შეიძლება შუა თამაში უბრალოდ ყველა ბურთი ესე აირიოს და ამიტომ ზადვართ ამისთვისაც. კი, კი. სამი შეცდომა მოსულა და დავიწყოთ. დავიწყოთ. დავაი. ჩართ. დავიწყოთ და დაიწყებია. დაიწყე, დაიწყე. კაი. წავიდა ჯერჯერობით ყველაზე მარტივად ვარ. მარტივად, მაგრამ მაინც ინაღამ, ინაღამ გიოჯერია. დავაი. ისტიდე. მეორე. Very simple. მაგრამ რაღაცა ჩემი ფეხები ცოტა მიდიგიო. ვა, ძალიან გაბედულად უკავშირდება.
ეხა ცხრიას განახეთ მეგობრებო. რა პროფესორობას არ მინდა, მაგრამ პირველი მე პატიება, ამიტომ გავრისკავ გიოსთან შედარებით მე მარტივად მაქვს ახლა. პრობლემა არ არის. ება იწება ნენერა. კარგად მიდივარ და რთულდება, ხო? ნენერა. რთულდება. ვინაღამ. ბიჭო, ხო არ გადავ. გასვლილი იყო. კარგად გადარჩა. გასულა მეგობრებო ნამდვილად. იო. Very simple. აკია. ლადიო. ო, ხილად. მე ჯერჯერობით სეიფ ამას ამას. იო, როგორ არის საქმე? გარტუნა? აი, კი, ნენელა რთულდება. არა და, არ ვიცი ვიდეოში როგორ ჩანს, მაგრამ საკმაოდ შორია უკვე. მასშტაბები დიდია. იტყუება ძალიან მარტივია და იტყუება. აგემ ნახე. იყო ბიზია, პიქსელი მიყენია მე. შენ ჰაერში უნდა იტანო მაშინ. ოკეი, აი გავირთულებ სახმეს და ვეცდები ჰაერში ვიტანო. ვიტანო სულ არა, ეხა ამ ერთჯერ ჯერ ნახოთ. დამბერს უკვე. კაია. დადახჩი, ცოტა ვინერვიო. არ გიხარ. რამე მოხდა? არა. მეორე ჰაერი. დადავჩი. მეწვიზე. იო, ფხილად. გარტულა. შენ არ არის აუცილებელი ფაერში ჩალიჩო ახლა. დააგორე. კარგი ხარ. არა და მე 9-ხრიანი გამომივიდა. დაი, 1 მინუსით. ერთი მინუსი. არა, წინა რატო გავმაზე? იცი თამარი დავინახე და მეთქი ფეშნი ფოტო გამოვადა, ეს გამოვეკარე და კარგი ხარ. ჰაერში არის ხომ, არა? მინუს ახევა. ხილად. ვა. არ გადმიდის. ხაზზე დაეცა. ეგ ძაუ ითვლება ხაზზე დაეცა. ანგა. 2-2, იმიტომ რომ მე 2-ა ვასილე. აი, დავყვეთ მომეს, ნახე. ესეც იყო. ესეც იყო. დავაგზელ. მოდი ბოლომდე გავიდეთ, წესები ცვლილება უცე. ბოლომდე გავიდეთ და ნახოთ ვის უფრო მეტი მინუსი დაუგროვდება. 2-2-ა, ხო, მინუს 2-ები. 3-3 შენი. მე 3. მე უფრო რთული, მე ჩემი უფრო რთულია, ზმაო. როგორ ამხელა კარი გაქვს? ვა. აჰა, დავიდა. მე დავდიოდი, ძმაო. რამდენია? 3-3. 3-3. მე დავდიოდი ბავშვობაში ფეხბურთზე ორი კვირა სათაშორის. მართლა უღონ. აშკარად ორი კვირა დავდიოდი. აშკარად just 2 week. ვა, გიოს უფრო მეტი ხანი უულია, როგორ ეგ ჩემი კარი. ჯო, ამერია რამსები. ანგარიში მინუს 4-ები? 5. მე 5? ის მე რომ მიწვის. აი, მოწი დავდეგე უნდა უთავო, ესეთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სკილია პროფესიონალურ ფეხბურთში. ნახე ბიჭო, ნახე. იე! ხუთით ხუთი. ხუთით ხუთი. არა, ძელი უნდა ითვლებოდეს რა. არა, ითვლება, ხო. ითვლება, ხო? კი. მაშინ ხუთით 4. გიო 4-ს. ძელს თუ გაარტყი, გატანილი გაგდა ეგ არის. რაღაცა არის შემში რა. ბავშვობაში რატო არ ამომკიდა მეცხელი, რა იქნებოდა?
와. 후티 후티 커. 재미야 재미. 매매 틀어봐. 액 미누스 오리 야오리. 미누스 오리. 매발 미누스 슈이. 오 바또 맞잖아 괜찮아. 미누스 슈이 미누스 후티. 에스 라모스다. 이디라. 미누스 와. 아이 가방들. 멜저비 돌아페리 카르갓 미디스 이오. 아이 왜 라마 가사 같아. 나기 진짜 카리스 벨리야. 쿠비짜 마르타 부티짜 마르타. 아바기오 킬라. 아하. 가탈레 카리. 아, 이메나 카리다 파크다 이다. 그래. 자리엘 마가리 카리야. 아르치 როგორ ჩანს. მაგრამ ისეთი მაგარი ქარია, კეპი გადამვარდა და აი ჩემი ბურთი სადაღმოჩნდა. მე ესე შეცდომებს არ უშვებ ხოლმე. შემდეგ მე მინუს 800 ვარ მახსოვს. კარგი ხარ. იო, ნახე შენ ადრე მიხდი, მე ვერ მიხდი როგორი გასიოს. ფალი როარ და ფიჩოვი. ხო, იმენა. ვაა, მომიგოდა ეგ არის. მინუს ანდეს კარგიო? მინუს 5 კიდე? მე მინუს 8-ზე რატო ვარ? Shit. აი, ჯერ თუმარია, ხო ხტები და მე ეხა მაგიტო ვიტამინკაში. მინუს 6-ით მაი ხაიაგდენ შეიძლება. მიშო, შენ ჩემიანი ხარ თუ ამისიანი? ხო არ დაგავიწყდა. ხელფას ვინ გიხდი, ხო არ დაგავიწყდა. კარგი ხარ. მიშო, მაგარი გამტანი. მინუს 7 მინუს 9. ო, კარგია. ბაშობა სულ მეუბნებოდენ წენტას თუ წერს მოუწყალო რა, მაგრამ გამომადგა. აი და ეღადავები. სამაგიეროდ მე კარგი ფოტოები, ვიდეოები შევრჩება. აუ დავიწნარე. ცენტრამდე ვარ თუ. დავიდა. დაკი, არა, ჩემს საშუალ. დავაგი. კარ. მინუს 10. შემდეგი ჩელენჯი, რომელშიც გასწავლა დამჭირდება ვინმე ვინს დამეხმარება. აი ამის წინააღმდეგ შესაბამისად გიორგი კროსბარ ჩელენჯი. ესე იგი ჩვენ ორი ჩაკვეს წინააღმდეგ რიგრიგობით დავარტყამთ და ეს აი საზრია რა შანსია. არა ხო? პირველი ვინც გაარტყამს ის არის გამარჯვებული. ძალიან მარტივია, ძალიან. ასე რომ დავუთქოთ ხო? ორნი ვართ მაინც და შეგიძლია. მე ვიწყებ. კი ბატონო. ძალიან მარტივია, პირველი ვინც გაარტყამს ის არის უპირობო გამარჯვებული. ვიწყებ. დავაი. ვიწყებ და აჰა მოვჭიდაშთ. აი, ეხლა ეყოფა. გაჩე. რაც ხეგიო. დაიწყო? მიდი. სადა გავწევდი. ვინ დამეხმარება სხვა თუ არა გიორგის მეგობარი ისევ? ხო, ხო არა. კი, დავაი. ვა, ბიჭო. აი, მიდი ჩაკვე. აჰა, და მოვჭით. რას მოვჭეთ? მეც დამარტყმევინეთ, კაცო. ვა! უცებ მეგონა რომ მე არ მომიწედა დარტყმა. მაგრამ ეხლა ნახეთ კლასი პროსტა. მე რო ვიძახდი დავდიოდიმეთი არჯერა თქვენ ეხლა. აი, დაგავაკეთე კომენტარს. ეს ამოჭერით რა. აა! ეს ტიპები 5 სანტიმეტრი ძლებია და მე სადღაც ვისროლე იქ დარბის ბოლოში ბურთი. მიდი. ეგ არის იო. აუ! ცოტა. ცოტა. აჰა, და მოურჩით რა. მოურჩეთ? აჰა. აი, ეხლა ყოფა. აა, გადაურჩით. არ ითვლება, ზედა ძელი ითვლება მხოლოდ. აი, გურდიო. ამიტომ ეხლა უყურეთ. ასპინძელი კი ვარ, მაგრამ მე მგონი რომ დავამთავროთ ეს თამაში ასე. აი. დასწავლე.
რაღაცა ვერ ვჩვენი რა, უფრო მეტი უდარი. თან ნეშინია რა, სიცხინი არ ჭამოდა რა. აჰა, და всё რა. უკვე მივირთ. აჰა. მიდი გიო. აჰა, დაი მიდი გიო და სემელ ხო? მიდი და დავამთავრებ რა. აჰა, და წავედი რა. აი ეხა მე პროსტა ვინახავდი თავს თორე ნახე. დღეისთვის საბოლოო ჩელენჯი, მე მგონი დაგღალე შენს და მეც დავიღალე და დაგცხა, ამიტომ რას ფიქრობ რამდენს გამიტან 10-დან? 10-დან. 10-დან 10, რა თქმა უნდა, მაგას. თამამი განაცხადია. კარგი, მოკლა ჩავდგები კარში, 10 დაარტყი და თუ მოვიგებ და თუ აგიღებ ერთს მაინც, რო გადახვალ ახალ გუნდში, პირველი თამაშის ხელმოწერიან მაისური შენზეა. გასწავლოს. კაი, ჩემი მხრიდან შენ თუ მოიგე, რაც არ უნდა დაგჭირდეს ნებისმიერი ერთი სურვილი, ავი, კამერები, ინსტაგრამი, იუთუბი, რამის გადაღება, წამოსვლა, წასვლა, აი რა რას გინდა, მოკლედ ყველაფერი შენზეა. შენ შევთანხმდი? კი. დავაი. წავედი კარში ერთი ჩემპიონი. დავიწყე? ადუ არ წავიდა. ეს კარი სტანდარტია თუ ცოტა დიდია? არა, კარგი. ой а там не видно туда но ეკარე დანელია ماشასე браво браво მაისურის ველოდები გისურვებ წარმატებას, აუცილებლად მაისურის მოცემის შესაძლებლობას გისურვებ. ძალიან ბევრ წარმატებას, მადლობა რომ იყავი ვიდეოში. მადლობა თქვენს პირიქით. აჰ, ბიჭო, გავიდე. გავიცი, წარმატებები კიდევ ერთხელ. თქვენს. მადლობა ძალიან დიდი, მეგობრებო. ერთად უსურვოთ ყველა კომენტარებში ჩაკვეთ წარმატებები. ასევე კომენტარებში დაწერეთ რომელ გუნდში გინდათ იხილოთ. გიო მომავალში რომელში იქნებოდა ესო დიდი თქვენთვის, როგორც რეალური დაწერეთ ახლა. დღეისათვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყეთ YouTube არხის გამოწერა. გიოს წარმატებები მომავალ ვიდეომდე. აბათო.